ყვითლად დაშრა შანდალი, სველი ვარდივით მიდგმული კედელს. აყრია ხატებს ბზა შარშანდელი და მწუხარება ცუდქმელი დღემდე. გულამოვარდნილ დღეების რბოლით საკუთარ იღბალს ბოლომდე ვენდე, ოდის ჭაღების ბრდღვია ბროლი გაბმუებული უსმენ და ჰენდელს. აფენდნენ ღამის ამორ ძალები თეთრ მაგნოლიებს, ლილისფერ გედებს, ვიცი, ბევრ რამეს დამაბრალებენ ან ახლა, თანდაც ცოტა ხნის შემდეგ. მაგრამ ამ მწარე სიმღერის მოტივს ოდესმე მაინც გაიგებს ვინმე. ბეჭებზე მადევს ლოდინის ლოდი ყოველდღიური ცოდვებით მძიმე, ვერ გავიტანე სული ტაძრიდან, ვერ დავთმე სიტყვა, ფერი და ბგერა და მავანივით მხოლოდ ნაცრიდან ვერ გამოვძერწე სიმღერა, ვერა. შემოაფრინდა ცისკარი სარკმელს. წყალწყალა თოვლით, გალუმპულ ფრთებით ვაგროვებ, როგორც გატეხილ სარკეს დარდს და იანვრის სითეთრით ვთვრები. ჩვეულებრივად მიდის ცხოვრება. თავაზიანად მხვდებიან მტრები. თვლემს ნებიერად დაიზმორება ქალაქი თვალთა ელამი ვნებით, მე კი მარტო ვარ. ჟინჟლავს მარტივით მამტვრევს ცივა და შენ მენატრები. და ძველ რვეულში ისევ მარტივად აგვისტოს სვამენ ოლეანდრები. შეკრთება ფიქრი შერხეულ ფარდით და ჩრდილის სარკეს პირისპირ უზის. ოთახში დადის მოხრილი ლანდი მძიმე ეჟვნებით, ასხმული კუზით, ტანით ვეკვრები და ვეტმასნები მიმქრალი ბუხრის მილეულ სითბოს ლალით და ლილით, თლილის ტანსები. ვიღაცამ კიდევ იმღერა თითქოს. მოხუცი მგოსნის გამოწვდილ ჭიქას. მთელი ცხოვრება გიჟივით ველი, მაგრამ ერევა მოღრეცილ ნიღაბს ღიმილი მწარე და შიშის მგვრელი. წკრიალებს თუნგი, სიჩუმით მთვრალი. გადარეკლილით ფარდაგით ჭრელით და ახლა როგორც სიცხიანს წყალი, მე მინდა შენი გამხდარი ხელი. სული თანდათან მიიწევს მაღლა. დრო კი ტრიალებს როგორც კორიდა. ჭორით მაძღარი თბილისი ახლაც ჭოგრიტით ხელში მიმზერს შორიდან მიშველე რამე ჩემს ფიქრს არეულს, სანამ ქუჩაში გაფენდეს ვინმე, თორემ ჩემს სხეულს, მთვრალს და მთვარეულს გადავაკივლებ იანვრის ყინვებს. თენდება. ყვითლად დაშრა შანდალი, სველი ვარდივით მიდგმული კედელს. აყრია ხატებს ბზა შარშანდელი და მწუხარებაც უთქმელი დღემდე. ბრავო. ბრავო. როგორი მელანქოლიური ლექსი წამიკითხა. რა მაგარი ბიჭია, ძალიან კარგი ბიჭი ხარ. ძალიან ნიჭიერი. მადლობა. ძალიან მადლობა ჩემო კარგო, მადლობა პირიქით შენ. ხო და რაღაცა დილით ცოტა დაგვასევდიან, ან თუ არა, ძალიან მაგარი იყო. არა. ესე იგი, კი, ნამდვილად თქვი, რომ შენ ჯერჯერობით შენს ლექსებს არ წაგვიკითხავ, მაგრამ მე მაინტერესებს რაზე წერ ხოლმე ძირითადად.